რამდენად ხშირად შეიძლება ზიარება. მაგალითად, პარასკევს რაიმე დღესასწაულია და ეზიარე შაბათსაც რომ ეზიარო და კვირასაც შეიძლება თუ რაიმე განაწესი არეგულირებს ამას. თითოეული ადამიანის ინდივიდუალური ცხოვრების წესი. შეიძლება რომ ხშირად ეზიარო, მაგრამ ამ ზიარებისთვის შეძლებისდაგვარად მომზადებული უნდა იყოს. თუ ადამიანი, ესე იგი, აი დავუშვათ პარასკევს ეზიარება და შემდეგ კვირას ეზიარება, ესეც საკმარისი იქნება. და კიდევ ერთხელ ვამბობ, რაც თავში ვთქვი, რომ შეიძლება ადამიანმა მოიწადინოს, რომ მოდი ყოველდღე ვეზიარებოდე, მაგრამ შეიძლება მერე თვეში ერთხელაც აღარ ეზიარებოდეს. ამიტომ ყველაფერს ჭირდება ზომიერება, თანმიმდევრულობა და იმის შესაბამისი ცხოვრების წესი, რომ ადამიანი ესე ხშირადაც ეზიარებოდეს და მომზადებული იყოს ამისთვის..